Sasuli Europiris Cevla, jurnalist Madresa Cverairi desmedis, Armamadgenlebs Urbinisisa da Ruisis eparkiis ert-erti magali hierarkiis Sasuli Europiri daupirispirda. Mamanaomi, romelmats adgilobrivebs qinqvishi sadzovrebi mopara da mosavali moiqvana TV monitoringis kitqvebma gaaghiziana. Adgilobrivebi amboben, rom eparkiashi shemoval soplebshi Sasuli Europirebis mkhridan miqebis ukanono misakutreba khshiria. Ne yapar televizyon almayacak ya? Kaçak evi yapar, gadi takla ki yapar. Sana güven gadak sakladı, takla kutladı, gadi takla. Gadi şekmeyi de ben. Ne yapar, ne yapar? He. Gadi takla, gidelim ben. Çöt azar şey var, tamam. İnçüsüz monastırsı ertertli mğudelun tavırız gâğızıya nebat, evi monitoringiz gâdam gıbıç gupiz, tazarşı gamo çenam gamo ütsuya. Sasuli Europiri Naomi mçobridan maşemde gamo vida, rad savar audot, jurnaliste biz kitkuiz şine arz mıyıqda. Sakmeheba Karelis municipalitetşi mğudulis mier sadzovari mitze biz dasak utrebas. İrkwe varom mama Naomak inçüsüle biz mitze bi une bartvot mi itüsa, ertadırti sadzovari mitzaki muhnada lopi. Armağan interesler, ben televizyon yapıyorum. Televizyon armağan interesler, ne? Akal gazde bu. Momesine trafetaz get. Kuvvet ihariyatın televizyon işi muşo. Kepti sasar sıkın var televizyon. Mokhanez bana, böyle güçlü sakar davet hesap tuara pesa oda. Tamam, izlediğiniz. Uğduliz mier mitz ismo parviz paks mosakla obiz gağiziyaneba mokva. Ადგილობრივები ხმამაღლაკ ამერების ინსაუბარს თავს არიდებენ, თუმცა ყველა ამბობს, როგორ გაქურდა ყინწვისის ერთ-ერთმა ტაძრის წინამძღვარმა სოფელი. Ამკიცებენ, რომ სასულიერო პირების მხრიდან მიწის ქურდობის ეს პირველი შემთხვევა არ არის. ყინწვისელები ფიქრობენ, რომ ღარიბი ხალხის მდიდარ მღვდლებს ხელისუფლება მფარველობს. ვისი მიწები იყო ეგ? ჩვენი სოფლისა იყო. Ресурсы ყენებდით? Საძოვრასა რა. Საძოვარი იყო იმენ. Აი, მაგის გარდა სტრატეგიული ადგილი არის, სადაც შეგიძლიათ დაუშვათ ძოხები მიიყვანოთ და დაასვენოთ, ესე ვთქვა. თუ ეგ ერთადერთი ადგილი იყო და ეგ ეს მაგას. ეგ იყო ერთადერთი ადგილი. ვის იმედი აქვს, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, ალბათ თავრობისა თუ რა, მას ხარის იმედი უნდა ქონდეს, მე რა ვიცი გარს. Parlamenti რომ მაგაც ხარეზე იქნება და მიერ ministri და ვიღაცა ის ალბათ იმასაც ეშინიათ ადგილობრივ ხელისუფლებას რომ აი ხო იცი იმ თავიდან ქათამ ისა ხარი დაკლეს და წამაკლეს როდის შემოყვეს წელს რისთვის აი ვიცი მაგაცალება კი რა შეგვიძლია ფარველობენ ვინ მას კითხეს, ანუ ქონდათ ნებართვა ადგილობრივი ხელისუფლებიდან და უშუალოდ ან რავის მოსახლეობის მხრიდან? არავისთან არ მოსულანეგენი და არ უკითხიათ. ან უნდა მოხნათ, ან უნდა გულით ეგეთი რამე არ ყოფილა. სოფლის სანახირო იყო და საქონელი იყო ზედა ისვენებდა საქონელიც. იმ ადგილს. აპირებს დაბრუნებას? ალბათ რავი არა, ვიღა დააბრუნე, ვიდას დააბრუნე. ზოგადად ახლა ძალიან ებს იმას შვებიან იღებენ ისე ვთქვით სასულიერო პირები თავის თავზე ან ბოლო პერიოდში იყო რაღაცა მამანაანთანაც კონფლიქტები შარშან რაღაც ახლა ხმური წინააღმდეგობა გაუწია უკვე ვერ ვიტყვით რომ არ გაჩერდა დაიხიეს უკან დაიხიეს უკან იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალიან დიდი ნაწილი კარგებოდა საძურს სოფელს აღარაფერი აღარ რჩებოდა და ძალიან ის იყო რა ქვია აგრესია გამოიწვია ხალხში რა და შეუხებლები არიან როგორც ჩანს, არ ვიცი, საერთოდ ზოგადად როგორც ხდება საპატრიარქო ამ მდგომარეობაშიც არის, ახლა ყველამ კარგად ვიცით, ზოგადად. ევე მონიტორინგის გადამღები ჯგუფი ადგილზე რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდა. გაირკვა, რომ მოპარული მიწის დამუშავებაში სასულიერო პირებთან ერთად ყინწვისის დედათა მონასტრის დედაოების მონაწილეობდნენ. ადგილზე მისული გადამღები ჯგუფის შეკითხვებს არც მათ უპასუხეს. Კარი დაკეტეს და ყველა გააფრთხილეს, რომ ჩვენთან ამ თემაზე არ ესაუბრათ. საძოვართან დაკავშირებით მაინტერესებს, ლობიო რომ დათესეთ, ნებართვა გქონდათ? დედაო აპირებთ, რომ დაუბრუნოთ ეს მიწის ნაკვეთი, ასე ვთქვათ, მოსახლეობა სოფლის? სასულიერო პირების მფარველობას ადგილობრივ ხელისუფლებაში უარყოფენ. Karelis municipalitetis meri ambobs, rom misma uqebam qvelaperi gaaketa, rata mghdulebs sadzovari mitsa ar daemushavebinat. Konkretul faktdan dakavshirebit ki ganmartavs, rom meri aghneshnul sakitxs dauqovneblu sheisavlis.
რაც შეეხება უკვე დამუშავებულ მიწას, ზაზა გულიაშვილის თქმით, მოყვანილ მოსავალს ვერ გაანადგურებენ, თუმცა სამომავლოდ მიწა ისევ სოფლის მოსახლეობას დაუბრუნდება. ზედმეტია იმაზე ლაპარაკი, რომ ვინმე მფარველი ყავს არაღაცა. როცა ჩვენამდე მოიტანეს ეს საკითხი, ჩვენ შესაბამისი ზომები მივიღეთ და არ დავათესინეთ იმ აღნიშნულ მამაოს ამ მიწის ფართობზე რაღაცის დათესვა უნდა და მაშინაც. ეხლა ზუსტად დღეს გავიგე ჩემმა წარმომადგენელმა დამირეკა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ჩემებს უთხარი და რეაგირებას მოახდენენ, ავლენ იქ ნახავენ და მოიკვლევენ და თუ დათესილია ლობიო და ესე რომ ვთქვათ უკვე მოსავალი ფაქტიურად ნახევრად მოყვანილი აქვს, მამა უკი არა, ვინც არ უნდა იყოს მოქალაქე, ჩვეულებრივი მოქალაქეც რო იყოს, ჩვენ მაგას არ ვიზავთ, რომ ეს მოსავალი არ ავაგებინოთ. ავაგებინებთ ამ მოსავალს და მერე შემდეგ დაველაპარაკებით მამო. სასულიერო პირები ქარელის მუნიციპალიტეტში ჰექტრობით მიწის ნაკვეთებს ფლობენ. ამის მიუხედავად მოსახლეობა ამბობს, რომ მათი კუთვნილი უძრავი ქონების მიტაცებას მღვდლები აღარ ერიდებიან. იმ შემთხვევაში თუ სასულიერო პირები სხვისი საკუთრების მოპარვას კვლავ გააგრძელებენ, შესაძლოა ყინწვისიდან ქურდი მღვდლების გაძევება მოითხოვონ.